მოგესალმებით მეგობრებო. გამარჯობა. მოკლედ, დღეს მინდა გითხრათ ერთი ძალიან საშიში ამბავი რა, მოკლედ და ფრთხილად იყავით. Roblox-ში არის სკამერი, ვიღაც არ ვიცი ვინ რა ქვია ზუსტად, მაგრამ სკამერია და ის არის რა ქვია რობუქსიანებს ჰაკავს. ხო და მე მაქვს რობუქსიანი სკინი. ხო და დავიყენე ბეიქონის სკინი, იმიტომ რომ ადამიანებს ჰაკავს და არ მინდა რომ მეც დამჰაკოს. ხო და ვისაც რობუქსიანი სკინი გაქვთ ბეიქონის სკინი დაიყენეთ თუ გინდათ რომ არ დაგჰაკოს, არ დაგჰაკოთ. იმიტომ რომ მართლა ძალიან საშიშია რა ყველას ჰაკავს. ხო და გირჩევნიათ ის ქნათ. დაიყენოთ ესეთი ბეიქონის სკინები. უბრალოდ თქვენი გაფრთხილება მინდა, ანუ ვისაც არ გინდათ ნუ დაიყენებთ, მაგრამ ვისაც გჯერათ ჩემი, დაიყენეთ. უბრალოდ შეინახეთ თუ გინდათ სკინები ჩვეულებრივ. განა ვეღარ დაიბრუნებთ იმ სკინს, რომ ჩვეულებრივ დაიბრუნებთ სკინს. უბრალოდ მაინც ყოველ შემთხვევისთვის ბეიქონის სკინი გქონდეთ, რომ იმან არ ის ვიღაც სკამერი არ მიხვდეს, რომ ისა ხართ, რა ქვია, რობუქსიანი სკინი გაქვთ. და არ დაგსკამოთ. ხო, სულ ეს მინდოდა მეთქვა და კარგად.